ძალიან სევდიანი არის ეს ფაქტი, როგორ ირღვევა ოჯახის სტრუქტურები, როგორ ირღვევა ოჯახური და ნათესაური კავშირები, ზუსტად იმიტომ, რომ ქალები იძულებულები არიან გადარჩენის სტრატეგიად დაისახონ ემიგრაციაში წასვლა, ზრუნვის ესეთი გასაქონლება და სამუშაო ძალის ასეთი მასშტაბის ექსპორტი ნამდვილად მეტყველებს ჩვენი სახელმწიფოს ანტისოციალურ პოლიტიკაზე. და აი უბრალოდ ამაზე დიდი ცინიზმი, რასაც ჩვენ ქართული ოცნების რიტორიკით გვესმის, აი ერთ საქართველოს უკან დგას ძლიერი ოჯახები. და აი ვის გულისხმობენ ამ ოჯახებში ცოტა აი ეგ კითხვა მიჩნდება აი ქართულ ოცნებასთან გარიგებულ, შეკრულ, ძალიან მცირე ელიტურ ბიზნეს ჯგუფებს თუ იმ ოჯახებს, რომელთა წიაღშიც ყოველ მეოთხე ბავშვი შიმშილობს, ქალები და ოჯახებიც უკვე იძულებულები არიან ემიგრაციის გზას დაადგნენ. აი ჭიათურელი მაღაროელების ოჯახებში უდანაშაულო პროტესტში ჩართული ადამიანები მოწყვიტეს საკუთარ ოჯახებზე წყობით გაიმეტეს ციხისთვის. აი რომელ ოჯახებზე არის საუბარი, მართლა მაინტერესებს.